მოგესალმებით მეგობრებო, მე ვალერი გემრიელს ჩვენ ვითამაშებთ სტი ბრეინროტს და მოვიპარე მეგობრებო ესეთი მაგარი რამე. აი შეხედეთ ბრეინროტ გოდი მოვიპარეთ, ტაკო, ტაკო, შმაკო, ბრაკო ქვია. ეხა ვერ ვენდობი ამ ადგილს და ამიტომ ასე დავაყენებ. ადგილი რომ არ შემიცვალონ ესე ცოტა შორს გავალ. თან ტელეპორტაციებიც რომ ეწყება ბაგის გამო მაგით ცუდია. ასე მალე ამდენი ფული? რა მაგარი ყოფილა ეს მეგობრებო. მოდი ამას ეხა ჩვენ ავიტანოთ ეს რაღაცა ტაკო ბანანიტა თუ რაღაც ავიტანოთ მეორე სართულზე. რა რაც შეიძლება დაცულ ადგილას დავაყენოთ და იმედია თქვენ მეგობრებო მანამდე მოგეწონათ ვიდეო დალაიქებთ, გამოიწერეთ არხს და გააქტიურებთ ზარის ხილაკს. და მეგობრებო თავისთავად ტეტ სახურში გაგეძლით ამ ტაკო-ტაკოს. ტაკო ნო ბანანა თუ რაღაცა რომ ქვია. ამ და ეს დაცული ადგილი არც ის ბაზ თან ეხა ხანდახან ბაზასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. ო, ეგრე როგორ შეიძლება? მე რასაც მპარავენ, მეც მინდა და მოვიპარო. ესე მეგობრებო. არა ნუ დღეს გვაქვს იმენა ყველაზე მაგარი ვიდეო მთელს მსოფლიოში. ბევრი რამე გვაქვს, ტრალალელო ტრალალა, ტაკო ბანანა ტან აუ ბაზა მეხსნება. ოხ. მე მოპარული მყავდა 20 მილიონიანი. აუ ჩაკ ვიკეტა, მოდი რესპაუნი გავაკეთოთ. ძალიანაც არ გვჭირდებოდა ეხა. უბრალოდ ფულის სასარგებლად. აი შენაც მე რებირთისთვის ტ სახვირი მჭირდება და მომიწევს. ჩემი აბა სუპერ დუპერ ბრეინროტის დაკარგვა. უკვე 50 მილიონია რა არის? ესე იგი ეხა უჩინ მაჩინ შმაჩინ მაჩინობა გავაკეთოთ მეგობრებო რომ არ მოგვპაროთ ჩემი სუპერ დუპერ ბრეინ. კინაღამ გავყიდე. რებირთისთვისაც ჩემი გიმჭირდება ტ სახვირი და 5 მილიარდი თუ ბილიონი თუ როგორც ეძახით რა. ე გავქრეთ. და თუ ეხა ვინმე მაგარი ამას ვინ ყავს აბა მაგარი? ქოქო ფანტო ელეფანტო. მოდი ეხა ჩვენ მოვიპაროთ ტრიპი ტრუპი 30 მილიონიანი ქოქო ფანტო ელეფანტო ყველაზე ბანძი ბრეინროტი ეგ არის და არ გვაწყობს ჩვენ, მაგრამ ყველაზე ახლოს მაგია და ქოქო ფანტო ელეფანტო გვაწყობს. მაინც რებირთი უნდა გავაკეთო და ტეტ სახურში მოკლედ გაგიძლეთ აი ამას. და არ დამეკარგება, იმიტომ რომ ამ ტეტ სახურს ფიუში შევაგდე, მისი ფული არ მჭირდება, იმიტომ რომ შეიძლება რომ მომპარონ. და მეგობრებო, ესეთი მაგარი ვიდეოსთვის უეჭველად დაალაიქეთ. მე გადავები? ეს უბრალოდ? აუ დავიქრი. ამას გონია ეხა მე არ შემიძლია გაქვავება. მოდი, ესეც არ გვჭირდება, ვინმე სხვას მოვპაროთ. ამას ვინ ყავს? ტრიპი ტროპი ტროპა ტრიპა. აქ ვინმე გამოვიდა, კაი? არ გამოსულ, ეხა ჩვენ შევხვდეთ ჩვენს ბაზას. აუ, ეხა მეტი არ მინდა რომ ამახი დაბლა ვინმე არ მყავს, ხო? ცარიელი ბაზა მაქვს. 5 ბილიონზე, 5 მილიარდზე გავყიდი რა. გადი აქედან გავაგდოთ და დავფუტკროთ. ბაზა არც ისე მალე მეხსნება, მაგრამ მაინც. ან ეს არ მჭირდება, ტყუილად მიყენია ეს. მე მაგ ავთოს მოუხსნი ბომბარდილო კროკოდილო რამდენი დაგვეგროვა ამასობაში ვნახოთ. რა? ესეთი კაი ბაგია, კაი. ბომბარდილო კროკოდილო დაგვეგროვა 1 მილიონი, მოდი ბანძია და გავყიდოთ. 500 კა წამში რა არეა? და ეს ჩვენ მოდი გრუზინი გავყიდოთ. მოდი, აი ამ რა მოხდა? ან დაღამდა დიდი არაფერი. აუ, კაროჩ. მოდი და მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ მეორე თამაშსაც. რა თქმა უნდა, გადარჩე 99 დღე. ნუ ვითომ 99 უნდა გადარჩე ახლა. თორე მართლა კი არა ხა ვინ გადაგარჩენს. და მეგობრებო, თუ გინდათ რომ ეს ვიდეო გამოვიდეს მალევე, გელეჯით ლაიქის ღილაკის რომ გადავიღოთ გადარჩენა, იმიტომ რომ მერე 1000 გამოწერზე მინდა სრული, რომ დიდი ხანია ეხლა ვერ გადავრჩებით. მაგრამ მე კიდე გემშვიდობებით ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.